კიდევ ძალიან საინტერესო, მოდით აბა ვნახოთ ფილმების რა ჟანრები მიყვარს. Adventure ნაკლებად მეცხრეზე. Action-ი მიყვარს, ძალიან მიყვარს მეორეზე, ალბათ. Comedy, კომედია არ მიყვარს, თითქმის არა, ნაკლებად მერვეზე. Documentary, დოკუმენტური ფილმები, ნუ კაი, სადღაც მეოთხეზე, კი, ხან მიყვარს. Horror-ები არ მიყვარს საერთოდ, აი, საერთოდ არ შემიძლია, ვერ ვუყურებ, არ, არა, არა, აი, არ მესმის ხალხი როგორ უყურებს ისე ძალიან სიამოვნებით და ინტერესით. ვესტერნიც ხანდახან რა ხასიათზე თუ არ კიდე გააჩნია, არ ვიცი, ისე რა. ტრილერები მიყვარს, თუმცა ტრილერი და ჰორორი ერთად თუ არ არის, მაშინ თუ ტრილერი ცალკეა, მაშინ მიყვარს მესამეზე. ფენტეზიც ნაკლებად, ძალიან ძალიან თითებზე ჩამოსათვლელია ორი-სამი ფილმი, რომელიც ისე რა მომეწონა ფენტეზი, თუ არა დანარჩენი საერთოდ. ეხლა მაქვს ძალიან რთული არჩევანი, ესეც მიყვარს და მაინტერესებს ძალიან პირველზე რა იქნება. იმედია რაც მე მომწონს ის იქნება, იმიტომ რომ დანარჩენი ყველაფერი უკვე ამოვიღეთ. ეს იყოს მეექვსეზე და პირველზე დრამა, თუმცა კაი, იყოს დრამა, თუმცა კიდე სხვა რაღაცებიც შეიძლებოდა, მაგრამ ესეც მომწონს ძალიან. პაკა!